Ხულოს მუნიციპალიტეტის ვებგვერდიდან ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ფრაქციის თავმჯდომარის ანგარიშის წაშლის ფაქტს დღეს კიდევ ერთხელ გამოეხმაურნენ. გუჩინ არა სამუშაო საათების გამო საკრებულო საპარტიის უფროსმა ვერ გაიხსენა, ვისგან მიიღო წერილი, ან რა შინაარს ატარებდა, რომლის საფუძველზე მასალის წაშლის გადაწყვეტილება მიიღეს. დღეს საკრებულოს თავმჯდომარის მრჩეველი მოხსენების წაშლის მიზეზად ტექნიკურ ხარვეზებს ასახელებს. დავით თავართქილაძე ერწმუნება, რომ მასში არ იყო სიძუბრილის ენა გამოყენებული. საერთოდ ატვირთული მასალის წაშლა გამოიწვია რამდენიმე ტექნიკურმა ხარვესმა. დირექტივას მე არ ვიცნობ იმას გამოსულს. ლევანს უნდა კითხო ხან. მე არ მინახე. არ ვიცნობ ასეთ დირექტივას მე ვიცი გამოიწვია ტექნიკურმა ხარვესმა. დავით თავართქილაძისგან განსხვავებულ განცხადებას აკეთებს საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე ოთარ ცეცხლაძე, გვიხსნის, რომ მასალა არასამთავრობო ორგანიზაციების მოთხოვნის საფუძველზე წაიშალა. მისივე თქმით, ანგარიშში ნახსენები სიტყვები სომეხ სააკა სიძულვილის ენასთანაა კავშირში და სწორედ ამ მიზეზით მოხდა საიტიდან მასალის გაქრობა. ვებგვერდიდან მოხსნა მოხდა მას შემდეგ, რაც თხოვნით თუ მოთხოვნით მიმართეს არასამთავრობო ორგანიზაციებმა ჩვენ აპარატის უფროსს. იყო იქ ცალკეული გამონათქვამები, რაც სხვა ეროვნებას ეხებოდა და აი ეს ფრაზები ჩვენთვის მიუღებელი. საკითხზე ოპონენტებმა დღესაც იმსჯელეს, ნაციონალურ მოძრაობაში აცხადებენ, რომ ოთარ გელაძე მოხსენებებში სიძურვილის ენა საკრებულოს თავმჯდომარის მითითებით გამოიყენა. ეს ყველაფერი მოდის საკრებულოს თავმჯდომარის დავალებით, იმიტომ რომ ეს არაერთხელ გამეორდა ეს სიტუაცია. ადრე ორი თვის უკან იყო ნაციონალური მოძრაობის ამორჩევლებს ნაჭუჭები უწოდა ოთარ გელაძემ თავის სოციალურ ქსელში. ამაზე ჩვენ შენიშნები მივეცით და თანდათან ყოველდღიურად იძაბება სიტუაცია და აი ხედავთ რომ რა მიმართულებით მიდის დღეს რაიონი. ბრალდებას უარყოფს საკრებულოს თავმჯდომარე, თუმცა ჯამბულ ხოსროვანიძე ერწმუნება, რომ ოთარ გელაძის მოხსენებაში სიძულვილის ენა არ იყო გამოყენებული. არ იყო ეს სიძულვილის ენა და მან უბრალოდ კამათის დროს თქვა ის, რა თქვა, რაზეც ამბობს, რომ ეს არ უთქვას ვინმეზე, მითურმეტეს, რომ ხულოს რაიონში ვინც საუბრობს სიძულვილის ენით, ის ხულოს რაიონისათვის მიუღებელია. ეს არის სიცხვილო ხულოსათვის. და მეორე სიცხვილი არის თუ ეს თქვა ბატონმა კახამ. კიდე ერთხელ ურწმუნდებით, რომ ნაციონალ მოძრაობას არ აქვს ადგილი პოლიტიკურ არენაში, იმიტომ რომ ისინი ცრუობენ და ტყობენ. აი ტვირთება თუ არა ხულოს საკრებულოს ვებგვერდზე ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარის მოხსენების ჩასწორებული ვარიანტი ამ ეტაპზე უცნობია.